მე ვარ ვაკო მარჩილაშვილი 21 წლის თბილისიდან ეს არის ჩემი და ნანა მარჩილაშვილი 5 წლის ცოტა გასწორდეს ეს კაი აი კაი გოგო ხარ აი ეს ოთხი წლის წინ ვიყავი ნიჭიერში ვაკო მარჩილაშვილი წალში ვაწყობდი რუკის ოფს და ამის შემდეგ გამიჩნდა სურვილი რომ მომეხსნა მსოფლიო რეკორდი და მოხსენი კიდევ მსოფლიო რეკორდი და გავაუმჯობესე ამერიკელი კუბერის რეკორდი და ავაწყე 6 რუკის კუბი წყალქვეშ ამის გარდა კიდე მაქვს 2 მსოფლიო რეკორდი მოხსნაულ ჯამში 3 რეკორდი მაქვს მოხსნული 16 წლის ვიყავი, როდესაც ანა დაიბადა და თავიდან პირველი რაც მომქრა თავში, პირველ ეგრევე მინდოდა რომ მესწავლა რუბიკის კუბის საწყობა, რა ძალიან პატარა რო იყო თავიდან ვერსწავლოდა და ეხლა უკვე ვასწავლე. ვაკო ნიჭიერში მინდა. ესე უთხარი? ზათხარ? 1 2 3. წავიდა. რა უნდა გააკეთოთ ერთად ნიჭიერში? კუბიკის რუბიკი რუბიკის კუბიკი უნდა ავაწყოთ ხარ. შეხედე იმ გოგოს და უთხრა. რუბიკის კუბიკი უნდა ავაწყოთ. მარტო გადამჭედავ ჩები ვაკო. აჰა. მე მოგიგებ, მე უნდა მოგიგო. ვაკო, როგორი ძმარი, ხო არ გაბრაზებ შემთხვევით? არა. დღეს ნიჭიერში იმის გამო მოვედით, რომ ანი გაიცნოს თელმა მსოფლიომ და მოხსნათ მსოფლიო რეკორდი. ანი, შეძლებ? კი. აბა ესე მანახ. აბა კარგად ამანახე? მაგარი ხარ. გამარჯობა. გამარჯობა. მოდი გიცნობ მარა რა. ეს პატარა სიყვარული. რა გქვია შენ? ანა. ანა, რამდენი წლის ხარ ანა? 5. რა უნდა გააკეთოთ? უნდა ვაწყო. კუბიკი ფეხით და ხელით. მოიცა ფეხით ვინმე სოდეს მე აუწყია კუბიკ რუბიკი? შენ უნდა იყო პირველი? ერთი სული გაქვს რა სცენაზე გახვიდე, ხო? კარგი, მაშინ არ დაგაყოვნებთ, მე მგონი რომ მე ძალიან მაინტერესებს. წარმატებები. მადლობა. იქსირვა იქვდგებით, იქსირვა. ჯერ არავის არ აუწყია ესეთ პატარას ფეხით კუბიკ რუბიკია. ვაი! ვაიმე ეს ვინ არის? როგორ თამამად მიაბიჭებს ერთი სული ქონდა რომ გასულიყო სცენაზე. გამარჯობა ხალხო. გამარჯობა. გამარჯობა. ვაი, გამარჯობა. ვინ ახარ შენ? ანა მარჩილაშვილი 5 წლის. ვისთან ერთად მოხვედი ეს ბიჭი ვინ არის? ვაკო. მარჩილაშვილი. მოკო მარჩილაშვილი. მოიცა შენი ვინ არის ვაკო? ძმა. ვაა. ვაკოს გაზრდილია სხვათა შორის. ძმა. ვიცი რა მითხრა, რა უნდა გააკეთოთ ახლა აქ რატო მოხვედით? უნდა ავატყო კუბიკი ფეხით და მოხ. ფეხით. ფეხით და მოხსნა სოფლიო რეკორდი. ვაა! სამთვეში ის ვაწყო. მოდი ჯერ ხელით ავაწყოთ ერთად, ხო? მედი მიუტანე დაშალონ კუბიკი. მოდი აბა ჩვენთან მოგვიტანე კუბიკი. მოდი ანა. იცით რომ მე ცხოვრებაში ერთი ხაზიც არ ამიწყვია და რამდენჯერ მიწია ვერაკი. მე რა საყვარელი. იცი რა მითხარ, ვინ გასწავლა კუბიკების საწყობა? ვაკო. ვაკო. ვაკო, რა მაგარი ბიჭი. ვაკო, მაგრა აწყოს თვითონ? კი. ფეხით ვაკოც აწყობს. მართლა? შენ ერთი ხაზი მაინც აგიწყვია? არც ერთი. არასოდეს აი ერთ ჩალიჩობ რო ავაწყო და ნუ ვერ. შეგიძლია გასწავლო მე რე? ერთი ხაზი საწყობა, აი რაღაცა ხელა გოგო ვარ და არ ვიცი. რაღაცა რაც არ ვიცი, ავშალე, ავშალე. კი, აშკარად მაგარი აშლილია. მაქსიმალურად.
ცელქია, მაგრამ უჯერესია. ვაკო, იცი რა მითხარი? აი 5 წლისას როგორ ასწავლეს ყველაფერი? თუ ეს რაღაცა ის არის გენეტიკური ნიჭი გაქვს თუ რა ხდება? აშკარად. ძნელი არის, მაგრამ აიც მოახერხეთ. Ну, სიყვარული აქვს, მე რომ იყურებდა, გამოვედი მეც. ამასაც მომუნდა რომ ეხლა გამოვიდეს და ხალხმა გაიცნოს. ისწავლე? კი, მე ჩემით ვისწავლე. ეხლა განახევთ აწყობას, ჩვენ ერთად დავაწყობთ. ერთად დავაწყობთ რუბიკის კუბს. ანუ ჯეუნა შეისწავლოთ ესე იწყება ეს პროცესი. ნახეთ სამები რამდენიმე წამი უყურება. ნახეთ რაღაცა და 2 3 წავიდა. ვაი. პატარა თითუკები. პატარა მოციქნული თითუკები დაწყობს ახლა. ერთი ხელით. ერთი ხელით. ო ძალიან საყვარლები ხართ ორივე. ძალიან. ერთი ხელით დაწყობს ვაკო, მეორე ხელით ანა. სხვათა შორის ვაკო ცაცია. დაანასაც უნდა რომ ცაცია იყოს, მაგრამ რა მაგარია უფროს ძმასთან ერთად თამაში. ერთად ხო. შენ აქ რო არ არიან ახლა? აქ არ არიან ახლა. ვიტელი ახლა შეიძლება. შეხედეს და დაიწყეს. ცოტა დარჩა. აუ რა მაგარია. ანა შეიძლება რომ აწყოს რუბიკის კუბი ფეხით და მოხსნას მსოფლიო რეკორდი. ამისთვის დაგჭირდება საქართველოს რეკორდების ფედერაციიდან დამხმარე, მოვიწვიოთ სცენაზე ქოთ. ნახეთ, დაეხლა ნიჭიერის სცენაზე. ვაკო, იცი რა გითხარი? რეკორდი რა შემდგომარეობს, დროში თუ ფეხით რო აწყობს? ანა არის მსოფლიოში ყველაზე პატარა ადამიანი, ვინც აწყობს რუბიკის კუბს ფეხით. ჯერ არავის არ აუწყია. აიმე, ამ ფეხით ფეხზე, ჩვენ მინიმუმ ფეხზე ვარჯობთ. ფეხზე არ დგება. ეს კუბის მიუტანოთ და შევოთ მსოფლიო რეკორდების, საქართველოს რეკორდების. კიდე ახშალო. აიმე, საყვარელო რუსკამ დაგიშალე. რუსკა უყვარს ძალიან. ანა, შენ იცი ეს რას ნიშნავს? ანუ პირველი გოგო იქნები მსოფლიო ლიოში პირველი ვინც დააკეთე და მე ყოველს მოუნდება რომ შენაირად გააკეთო ერთი სული როგორ გულშემატკივრო ქანა საყვარელო გავახრევოთ ბრავო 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 ვაიმე სულთან მე ვიყიდე მაგარია თქვენ შორის ხვაობა 16 წელი 16 წელი ძალიან საყვარლები არიან ანუ ჩვენ რა დრო გჭირდება ახლა ამისთვის არ არის განსაზღვრული დრო, შეიძლება 5 წუთი დაჭერდა, შეიძლება ნაკლებია. დროში არ ვარ შეგვიძლია. ანუ ასაკი ანა იქნება პირველი პატარა გოგონა, რომელიც გააკეთეს. ყველაზე პატარა გოგო, რომელიც გააკეთეს. მაშინ წარმატებებს ავდექი და უყურებთ აი ამ სოფლიო მოვლენას ნიჭიერის სცენაზე 5 წლის ანა ამყარებს რეკორდს. მე მგონი რომ სიჩუმე უნდა ჩვენ დავიწყეთ რეკორდის დამყარება. მეც მოვდივარ და არ შემილია ხა ეს რა და გეტყვის ხა და დაიწყე ხო? ფეფუცები დუნა. ხარ. ხარ ხარ? 1 2 3 დავიწყე. სამზომი ჩაერთო. ვაი მიდი ჩემო. მიდი არ გვეჩქარება არსად. მიდი ჩემო სიცოცხლე. მე საყვარელო შენ. მანიკურები წაუსვია ფეხუკებსა. მიდი, ჩემო გოგო, მიდი. მიდი, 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 მიდი. ღმერთო, რა საყვარელი ბავშვი. მედია? აა, წყობს აუ. ვაკო, როგორ მივდივარ? კარგად. კარგად. შენ ხომ არ ღელავ? ვაკო, დაეხმარე ხოლმე. ფეხუცები, ალ დაეღალო. მიდი რა, მიდი რა. მიდი, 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 კაი გოგო ხარ. თეთა რართულია, ანა, რა ყოჩაღი გოგო ხარ. როგორი კონცენტრირებულია? როგორი კონცენტრირებულია? ტვინი და ფეხები. ყოჩაღი. აჰა. ზედა საფრთხის დარჩა. მეტირება ეგეთ რაღაცა, მე მგონი გამომჩნდა. Thank you.
გარშემატკივარი არის დედა ოთახში არის და ვიცი რომ ძალიან ერთ არის ოთახში არის ხო და ძალიან ერთ ბაკო სწორად მიდი ვართ მიდი სწორად კარგად მიდი კი ვაიმე მე როგორ ნერვიულობ ხოლმე შენ არ ინერვიულობ არა რასაც არა ერიმება ხანდა როგორი გოგოა ძალიან მიდი არიჩქარო კაი გოგო არიჩქარო არიჩქარო დამშვიდდი არავის არ გვეჩქარება ჩემპიონაც ორიც დარჩა ჩვენ პატარა ფეხუნებით აკეთებს ამას პატარა ფეხუნებით ვაიმე ჩუტატაცა ერთი აი კონცენტრაცია როგორი შე ფოიზამ თუ ერთი კუბი დარჩა აი ყველაფერი დარჩა არარა ტაში დადრო დაგიფიქსირ დათქვე. ანამ რეკორდის დამყარება შეძლო 2 წუთსა და 57 წამს. 2 წუთი 57 ახალ. 2:57. მე თუნდა ჩამეხუდო რა, ჩქარა. ხალხო, ფეხებით 5 დღის ასაკეთებს. ესე იგი, ანამ ისეთი რაღაცები გააკეთა ამ სცენაზე, რომ მინდა ყველა პატარამ შეხედოს ანას, გარდა იმისა, რომ რეკორდი დაამყარა, ასეთი კონცენტრირება, ასეთი გონიერება, ასეთი მიზანდასახულობა და ესეთი მოქნილი ფეხები. ფეხები. თიკა, მე ვიცი სადაც მიდიხარ. დაადგია მე ფეხი, მიდი. პირდაპირ ნახევარ ფინალში ხარ, აღარ ხარ. ოქროსი ლაკი. აუ, მაგრამ ანა, ჩვენ კიდე შევხვდებით, ჩვენ შენაერი ბავშვები უნდა გააოცო, კაი? ხა, გახდე მაგალითი შენაერი ბავშვებისთვის. აჩა. აი, მოწავე ჩავიდა გამამას შეფუთებზე. მე მგონი, სოფლიოში ყველაზე მაგარი ძმა და ხაყურადღების გარე. მართალია, მაგარი. იცი რა, შენ ძალიან დიდი ფაქტორი ხარ აი ამ წარმატებაში. მე მგონი მთავარი. და აი მე და სტეფანეს ქონდა ეს რომ გიყურებდით ერთად ისე თამაშობდით. აი ჯანსაღი ურთიერთობების რაღაცა დეფიციტი მაქვს მე ეტყობა, იმიტომ რომ ამის ნახვა იყო ჩვენთვის ძალიან ამაღელვებელი და გენიოსი ხარ. მოკლედ, რეკორდი 1. ხო და რეკორდი 2. რეკორდი 2.
დღეს დაამყარა ანა მარჩილაშვილმა მსოფლიო რეკორდი და გახდა ყველაზე პატარა ადამიანი მსოფლიოში, რომელმაც ააწყო კუბიკი რუბიკის კუბი. ანა დღევანდელი სამყაროში 7 წლის, 7 თვისა და 15 დღის. აღსანიშნავია ის, რომ დიდი წვლილი აქვს ვაკოს, რადგან ვაკო არის მრავალგზის მსოფლიო რეკორდსმენი და მან აღზარდა თავისი პატარა დაიკო. ეხა უკვე ბაჭი მადლობა. არა. შენ მადლობა. შენ მადლობა. მოდი, ეხა ჩავით. მე ანა. ეს შენია. აი მე რა სასწაული ურთიერთობა. ხო არ გონიათ, რომ ფეხები მოწესრიგებული არ აქვს? საოცრად ხომ არ გონიათ? მანიკური. ფეხზე საცხი და ყველა. რომაზე მარიკურები რეკორდის დასამყარებლად მოვიდა აქ რა. ვაკო, ბედნიერი ხარ? იძან. ბაციან ჯერ ვეცვიაზრე. და ვაკო, როგორ გულშემატკივრობდა, ცემლები ვერ შეიკავა, როდესაც ხო, აი როდესაც უკვე ხარ, რომ დასასრულს უახლოვდება და ააწყო და დაამყარა სოფლიო რეკორდი, აი ცემლები ვერ შეიკავა, ვერც ძმამ, ვერც აგერ დეიდამ და ვერც რუსკა მაგას. და ვერც ჩვენ, ვერც მე პირადად არ ვარ ეგეთი სენტიმენტალური. ეს ურთიერთობა დაძმის მართლა წარმოა. აი პატარა ფეხუკებით ამას რო აკეთებდი, ეს იყო 22 სანახაო. მითხარით ახლა რომ ნახევარ ფინალისტვის შეგვიძლია კიდევ ერთი სასწაული მოვახდინოთ. ხო შეგვიძლია? ამიტომ დაგვირდით ხო რომ რაღაცა 22 ნომერი გვექნება. შემდეგ ტურში ისეთ რაღაცას ნახავ, რაც არასდროს არ ვინახავ. აჰა, და მე მინდა რომ ანა იყოს მაგალითი ყველა ამასაკის და მომდევნო ასაკის ბაშების ის, იმიტომ რომ სამწუხარო თუ საბედიროდ დღეს ბაშების გათობა სიხარულია. დედა მომინდა. დედა, თუნდა უფრო მადლობა ორი არაჩეულებრივი შვილისთვის. ორივე ერთმანეთზე უკეთესი ყავს. мама! мама, მომიდამ. ვაიმე! რა მაგარი, რა მეტყველება. არ ვიცი, მე პირადად ბედნიერების წუთები განვიცადე თქვენთან ერთად. ეს იყო აი მართლა ბედნიერება. სცენაზე იყო რეკორდთან ერთად ოჯახური სიყვარული. დაძმის ურთიერთობას ცრემლების გარეშე ვერ უყურებდი. მადლობა თქვენ ამისთვის. მადლობა თქვენს. გილოცა თქვენი ქალიშვილი რეკორდსმენია მსოფლიოში პირველი ნომერი თავისი მიმართულებით. მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას, ყველაფრისთვის და საერთაშორის ვაკოს გაზრდილი ანა. კი, ეტყობა, ეტყობა. ჯერ მარტო ამ ურთიერთობისთვის გეკუთვნით ეს ოქროს ღილაკი, იმიტომ რომ ნამდვილად დეფიციტია ესეთი ურთიერთობების და აი რაღაც უხილავი ენერგია მოდიოდა ჩვენამდე, რომ ყველაფერი იმდენად ჯანსაღი და სწორი იყო, რაზეც ღირებულებები ადამიანების უნდა იყოს ზოგადად და სასწაულია მოკლედ ეს ყველაფერი და აი ძალიან დიდ მადლობა. სულ რო არაფერი არ თქვათ, მე ღრმად მჯერა რომ თქვენ ხართ ძალიან კეთილი და ძალიან მაგარი ოჯახი და დიდი მადლობა ამისთვის. უმესი მადლობა. ერთი სული გვაქვს, როდის დაბრუნდებით? ისე ვიჯერი სცენაზე. ისე რაღაცას. კიდევ ერთხელ ყველაზე მაგარი აპლოდისმენტები ანა. სოფლიო რეკორდსმენი. ანა, დავედი, ეხლა ასე ვიწორაოთ მეგები. ჯაბი, გელოდები, შემდეგ მუშიგერა და ნახევარ ფინალში. როგორი ფეხსა? ძალიან დავაჭილი. გაბადრული ვიდავ. ჩინაღარი. აი წარმოთ რა ვეთქვი, რა ვეთქვი. ნამდვილად. ესეთი ხალხი ამ ესეთ ხალხზე დგას ზოგადად დედამიწა. კაცობრიობა. ზუსტად სტეფანე მაგაზე დგას დედამიწა. აი დღეს აქტრიალებდა ნამდვილად. აუ შე, მაგარი გოგო ხარ, იცი? ხელს მსოფლიოში ყველაზე მაგარი გოგო ხარ, გიულოცო. რა მაგარი გოგო ხარ. ანა, როგორ ვინერვიულეთ და როგორ მარტივად გაარჩი თავს. რა ზგიზავ, იცი, რას მაყრი ამ ჭუიანს. აგად. კარგად. აგად. კარგად, კარგად, წარმატებები, გაიხარე თავი. რა მაგარია. ყველამ ვიტირეთ და წარმომიდგენია მშობლები როგორი სიამაყით ხსებიან ახლა, იმიტომ რომ ორივე შვილი მსოფლიო რეკორდსმენი და თან აი რაღაცაში კი არა, ესეთ კარგ რაღაცაში. ჩემო შუბა ვერ ისწავლა დედა და მამამ.
რა მოვიდა სახში? ბაბა ესახება. ბავშვი იგივე ასაკის კუბიკ რუბიკსაც ყოფდა.